კახეთში მარტის ბოლომდე არამდგრადი ამინდები შენარჩუნდება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 25-დან 27 მარტამდე მოსალოდნელია წვიმა ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დღისით +11 +13 გრადუსი დაფიქსირდება. 28 მარტიდან კი ნალექის ინტენსივობა შედარებით შესუსტდება. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 25-26 მარტს მოსალოდნელია 11-დან 13 გრადუსამდე, ხოლო 27-ში ზოგიერთ რაიონში ინტენსივობა ნალექის შესუსტდება. და ღამის ტემპერატურა მიუახლოვდება 0-ს და დღის ტემპერატურა მოსალოდნელია 8-დან 10 გრადუსამდე. თვის ბოლომდე თითქმის შენარჩუნდება ასეთი ამინდი, მცირე წვიმები და დიდი ტემპერატურის მომატება არ არის მოსალოდნელი.